ქნახშირი GIG ჯგუფის ორგანიზებით ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრში საახალწლო ღონისძიება ჩატარდა. წარმოდგენა მეშახტეთა შვილებისათვის გაიმართა და მას 600-მდე ბავშვი დაესწრო. პატარების მასპინძელი ამ დღეს მულტიპულტის სტუდია იყო. საახალწლო განწყობის შექმნაში კი მათ ყველა ბავშვისათვის საყვარელი და ცნობილი გოგი ჩაეხმარებოდა. მულტიპულტი პატარებს საახალწლო სპექტაკლი წარუდგინა. მოეწყო გასართობი თამაშები. Патаребма Санта Клаус лексებიც მოუყვეს. ღონისძიების დასასრულს მათ პატარებს სიურპრიზებიც მოუმზადეს. ფოერვერკების ფონზე დარბაზში 1000 ფერი ბუშტი დაეშვა. წარმოდგენის დასრულების შემდეგ კი ყველა პატარამ საჩუქრებიც მიიღო. ღონისძიებას ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოთა წარმომადგენლებთან და შახტის ხელმძღვანელობასთან ერთად დაესწრო. ერთ-ერთი მეწარმე ყველაზე მსხვილი გამსაქმებელი ცდილობს რომ ასეთი კორპორაციული ღონისძიებები მოაწყოს. მე რა თქმა უნდა მინდა ყველა მეშახტის შვილს, ყველა ტყიბულის მაცხოვრებელს მიგულოცო ახალი წელი, გულისხმობ რომ 2014 წელი იყოს ბევრად უკეთესი ვიდრე ჩვენი წინა განრიგი წლები. ცოტა სიცხვილი ალბათ ის რომ მეშახტეთა ქალაქში ასეთი ყინული კონდეს და სიცივე თეატრის შენობაში, მაგრამ ამ პრობლემაზე ჩვენ ვზრუნავთ. 100,000 ლარია მომავალ წელს თეატრის რეაბილიტაციისათვის გამოყოფილი და ასევე ვფიქრობთ, რომ თეატრის გაზიფიცირება მოხერხდება და 2015 წელს ჩვენ შევხვდებით ბევრად უფრო უკეთეს პირობებში, ანუ ჩვენი ბავშვები აღარ გაიყინებიან და მინდა გისურვოთ წარმატებები ყველა თქვენთან და ესეთი კონცერტი აქ მე მგონი კარგახანი არ ჩატარებულა. გინდოდა რომ ერთი ბედნიერი დღე გვეჩუქნა ჩვენი მეშახტების შვილებისათვის. მე მგონი ყველაფერი კარგად და ყველა ბავშვი არის ბედნიერი, რაც იყო ჩვენი მიზანი, რომ თითოეულ ბავშვს ბედნიერად ეძებდით, ურიგებთ საჩუქრებს. ეს რა თქმა უნდა ტრადიცია დაინერგება და ყოველ წელიწადს უფრო უკეთეს საახალწლო ღონისძიებებს ვაჩუქებთ, რა თქმა უნდა ჩვენ მეშახტის ბავშვებს. ჩვენ გვინდოდამ რომ ახალი წელი მიგველოცა ტყიბულის მოსახლეობისთვის, რომლებიც მეშახტეები არიან და გადავწყვიტეთ რომ ყოველს დიდი საჩუქარი იქნებოდა რომ მათი შვილები გაგვეხარებინა. ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ბავშვს ახარებ, ოჯახის ყველა წევრს უხარია. მე მგონი დარწმუნდით რომ დღეს ძალიან გახარებულები იყვნენ ეს ბავშვები. მომაწონა კონცერტი, ძალიან კარგად, ყველაფერი კარგად იყო, ყველაზე ძალიან მომეწონა ეს კონცერტი. ძალიან მომეწონა კონცერტი, დიდი მადლობა. კარგი კონცერტი იყო, ყველაზე მეტად მომეწონა მიკი მაუსი და მადლობა იმას, ვინც ეს კონცერტი გააკეთა. ძალიან მომეწონა კონცერტი, ძალიან კარგი იყო და მე ყველაზე მეტად მომეწონა თაულის ბაბუა და მისი მეგობრები. ძალიან კარგი იყო და ძალიან მომეწონა. საჩუქრების დაურიგეს ჩემოსვლას და ძალიან ვიხალისეს. ძალიან მომეწონა, ბავშვი ძალიან გაუხარდა და იმედია ყოველ წელს იქნება ასეთი ღონისძიებები და საჩუქრები ძალიან მათ შორის.